ეს რატო ნახეთ მეგობრებო, აქ დააგდო ესე. გამარჯობა ჩემო ერთგულო მაყურებლებო, აქეთ მარიამი, აქეთ მე ვარ. ვიდეო არ ჩავწერო ჯერ? აუ, ჯერ არ უნდა გავუსუნიყავ. გამარჯობა, ორ ფრონტზე ვიბრძვი ამ წამს. ნუ მეც. მოდი აბა საერთო მაყურებელი რამდენი გვეყოლება? ჩვენ 1800 კაცი გვიყურებს, მე 300 440. ვახ, ჩემ ნიკა ძალიან გთხოვ, რას გთხოვს, რა არის? ვიღაც გოგო მიგზავნის ინვაიტს, მარიამ, გაუკეთე წაშლა მიდი. 600 კაცი მიყურებს, შენ 1900 კაცი გიყურებს. ეს რამდენი გამოდის? 5000. 5000, ჩემი მათემატიკოსი. მეგობრებო, გამარჯობათ. მე ვარ ნიკოლოზ ჯავახიშვილი, საქართველოს დამსახურებული მოქალაქე და დღეს მინდა რაღაც გითხრათ ეხლა ამჟამად. ესე იგი, რა მინდა გითხრათ ეხლა მე თქვენ? კი. რასაც ყოველთვის შეკითხვები და გაგცემთ პასუხებს აუცილებლად, არავის დაუტოვებ პასუხს გაუცემელს რა. 1000 კაცი გვიყურებს, მეგობრებო, მიყვარხართ, რა საყვარლები ხართ, თქვენ გენაცვალეთ. რეზი დუდუარი, მადლობა აი ამ ვარდისთვის, შენ გენაცვალე რა, მართლა და მართლა ძალიან საყვარლები ხართ. ახალი მონაწილე მოგწონსო? რა შუაშია ახლა ახალი მონაწილე? მე და მარიამი ვართ აქ. მეც მიწერენ ეგეთ რაღაცებს და გავეცი პასუხი მე ყველაფერს, ანუ არ შეიძლება რა. მარიამ რა განერვიულებს? ვაიმე, რაღაცა გვირგვინი გამომიგზავნეს, მარიამ, მადლობა. რეს მიგზავნით, ბიჭო? რა გაწერია TikTok-ში, ჯავახ? მარიამის ბოლოს ჯავახ, რა გაწერია TikTok-ში? დააკვირდით, რა საყვარლად საუბრობს? კი, რაღაცებს მითი ვთქვი. ეგრე არ ვსაუბრობ, შენ გეჩვენება. რა მეჩვენება ეხა? 1300 მე მიყურებს, 1800 შენ, ვაიმე. მამისმენე, რა სიტყვა არის ეგეთი? კაცები რო აჩენი ხომ, ეგრე ნუ მაჩენ. ხო. ბიჭო, რაღაც საჩუქრებს მიგზავნიან, შეხედე, გოგო, რაღაცა სპანჯბობი, რაღაცა გული. მადლობა. გინდა ვითამაშოთ ეხა? ეხა ნახე, მოდი. მოდი. როგორ ქნა? მარიამში რა. ეს როგორ ჩავრთო ბიჭებო და გოგოებო აქ? მიდი გამოვუშვი, აბა. აბა რომელი უფრო გიყვართ ეხლა დავინახავთ, აბა ეხლა ჩვენში შეჯიბრი არ შეიძლება. არა, ძალიან საინტერესო. მარიამ დღეს ჩემი დებეტები გაჩერდი. გაჩერდი? აი ამაზე ვიძახი, ბიჭო, ანუ ნახეთ ეხლა რა მინდა გთხოვო, ბიჭო. უნდა ვიკალიბრო. აუ ეს მე და თავი ხმები გაცი, ხმა გაცი ჩემი. ეხლა ნახეთ, ანუ მარიამს ვეუბნები გუშინ რა. აი ხო იხარეთ, მოდი. როგორ დაგამითო კი არა, ის თამაშები როგორ ვითამაშოთ ე? როგორ დაგამიუთო ჯერ ეგ მითხრა. თამაშები როგორ გვერდზე აქ ხმა. ხო, დაგამიუთო. ეხლა მოდი აბა ვითამაშოთ. აბა რომელი უფრო გიყვართ ვნახოთ ახლა? გამოუშვი გოგო. როგორ ვითამაშო არ ვიცი. სენდინო. სო, დაჭირე მაგას. აბა რომელი უფრო, აუ ეს იქნება ძალიან დაძაბული ბრძოლა, მეგობრებო. ანუ ნახეთ ეს ჩვენ კი წესი. ძალიან დაძაბული ბრძოლა. მარიამ, რაღაცა ძალიან ერთდროულად. რაღაცა ერთნაირად მივდივართ. მიდით მეგო, მიდით, მე ვარ ჩემებო, მიდით. დაგამართეთ, მეგო, ხალხო, ჯავახა უნდა დავამართო. აუ, ესე იგი, ეხლა ნახეთ, რაღაცას მოგიყვებით ეხლა. მარიამი გვიგებს. რაღაცას მოგიყვებით ეხლა რა. ხო არ გწინს. მოდი ეხლა ვინც გაიმარჯვებს, ანუ იმას უფრო რა. ეხლა ჩვენ შორის ეხლა ჩვენ შორის ვინც გაიმარჯვებს იმას თვალე გამომიგზავნეს მე ხო ჩარბავშებო ბავშვებო თუ მოუგეთ მარიამზე ძალადობას გავაკეთებ, დაუჭერ სახეს და შუბზე ვაკოცებ. ბავშვებო, მე თუ მოვიგე, მე რა ვქნა, რა არ ვიცი, შენ ვერაფერს ვერ. აუ 11 წალი გამომიგზავნეს ვარდები. მეგობრებო, რამდენი რამდენი? არა, ორი წუთი, არ გინდა, ეგრე არ ებაზრო, ეხლა ნახე, 19 წალი ვარდი გამომიგზავნეთ, დავითამდე 19 ვარდს ვაჩუქებ დღეს მარიამს. ეხლა უნდა მოგიყვეთ რაღაც ისტორია რა, აი უყურეთ. გუშინ მარიამს ვეუბნები რომ მარიამ მეთქი, მე გამხდარი გოგოები არ მომწონს თქო. ბიჭო, რეც? და მარიამი მეუბნევა, ქალები რო რთულები ხართ, აი ხაზი გაუსვათ ამ ყველაფერს. მარიამი მეუბნევა ესეთ რაღაცას რომ აბა მე მსუქანი ვარო? ანუ ჩხუბის მიზეზი უნდოდა. არა. მოდი სიმართლე ვთქვა თუ შე. ჩხუბის მიზეზი უნდოდა მარიამს. ჩხუბის მიზეზი უნდოდა მარიამს. რა დამაშავებ ხალხთან ეხლა? რატომ მაშავებ? მოდია. ანუ რა საყვარელია რა რატომ მაშავებ ხალხთან? ანუ ნახეთ, აი უყურეთ ეხლა. მითხრა რომ მე გამხდარი გოგოები არ მომწონს. ხო. რა გამოდის მეთქი რომ ანუ მე მსუქანი ვარ, ხო? ხო, აი ნახე მიზეზი. ანუ შეხედეთ, ადამიანი ეს ხო მიზეზია. რომ ანუ მე გამხდარი გოგოები არ მომწონს და ამ დროს შე. ეს ხო მიზეზი. ანუ გამოდის რომ მსუქანი ხარ, ხო? მე გამოდის გოგო. რატომ აგიჟებ ეხლა ანუ? ანუ მეგობრებო. მერე მეუბნები მეთქი ქალები ხართ მეთქი, ესე იგი გოგოები ხართ მეთქი რთულები თქო და ვი გოგოები ბევრი გოგო ყავსო თუ რა მითხარი? ქალები როგორი რთულები ხართო და მეთქი რა ქალები ანუ ბევრი ქალი ყავს თქო? აი რავი, აი ნახეთ, მე შეუძლია შეხედეთ, ხო. აი ბავშვები. ანუ უსვეთ ამას? ანუ ნახე ყველა ჯავახს სიზმარში გნახეო. შაღოლ ძმა. აშაკო, მეტი ვიაქტიუროთ ანუ მეგობრებო, ნახეთ ეხლა რაღაცას გეტყვით. 24800 ფოლოვერზე ვარ და 26000-ზე ავიდეთ ყველამ ფოლოვს დავაჭიროთ. კი არის. 170000 კი არის. ფოლოვს დააწექით სასწრაფოდ ფოლოვს რომ 24800-ზე რა გინდა მარია? შეხედე 216 კი 228 უკვე ანუ კი ეგრე გამოდისო. ანუ შენ ხარ არასწორი და მე ვიყავი მართალი. კოჩა მეგობრებო. მეგობრებო 2600 ფოლოვერზე 26000 ფოლოვერზე ავიდეთ სასწრაფოდ, იმიტომ რომ მარიამს დაუმტკიცოთ რომ ის ჩვენზე სუსტია. შეიძლება ეგრე. ერთი წუთი ვინ არის? ბიჭო, ანუ შენ ყავს ქალი აუდიტორია და ეგენი გეთანხმებიან. მე მყავს კაცები აქ. ხო და ნახე, ანუ მეც მყავს კაცი აუდიტორია. ანუ აი, კაროჩი, ქალები რთული საკითხია, მეგობრებო. დავაფოლოვოთ გვერდი. 24900. ქალებს გვაყენებს შეურაცხყოფა. ანუ საღო. არა, ქალებს კი არ ვაყენებ შეურაცხყოფას. აი, რთულები არიან გოგოები, იმიტომ რომ მეუბნები, გამხდარი გოგოები არ მომწონს მარიამ. კარგად გამოიყურები თქო და ბავშვებო არ გადაგვაწყო. რატომ მეუბნები მაგას? აბა მსუქანი ვარო, აი, რავი რა უნდა უთხრა ეხლა, რავი, აი. უნდა მოვიგო. ხედავთ რა დღეში ვარ? ჰა? არ გადაგვასწრო. რა დღეში ვარ? ამ სახლში ხედავთ? ანუ ნახეთ რას ამბობ. ჩემო აუდი. უნდა მე გაბულინგებ. მეგობრებო, მარიამს მოდი ეხა იცი რა ვქნათ? ყველამ ხელები გააჩერეთ და მარიამს მოაგებინეთ. ან გატყუებთ ეგრე არ ქნათ. მე თუ გავიგე. რა გაიგე, გოგო რა, მეთქი. მარიამს ყველამ უკვე შემატკიო ჩვენ წავაგოთ. დარტი. რა იყო? რა მივთქვი? ბავშვებო, 20 წამი და რა უნდა მოვიგოთ რა. რა მივთქვი? ანუ ყველა ვინმე გაიგეთ რამე? მე რა ეს უნდა დავსწინო. კარგი. აბა ნახოთ რომელიც გულშემატკივარი უფრო ძლიერია, მარიამ. რომელი გულშემატკივარი უფრო ძლიერია? ნახე, ჩემებმა თითები tap to screen. აი ეგრე ორი თითი, 3, 4, 5-ვე თითი დაარტყე. ბავშვებო, მიდით. და მარიამ, შენ? ბავშვებო, მიდით. მოვიგე! მოვიგე! აუ, როგორი ბედნიერია მარიამ. მეგობრებო, ძალიან კარგები ხართ, იმიტომ რომ მარიამს მოაგებინეთ და ბედნიერება. არა, კი არ მომაგებინეთ, მე მოვიგე. ბედნიერების ეს რაღაც, აი ნახე, ის რო აქვს რა, ბედნიერების შეგრძნება რო აქვს. მადლობა რომ მოაგებინებთ, აღარასდროს გამოვა ლაივში, იმიტომ რომ წავაგეთ და აბა რა ვიცი, თქვენ იცით, კარგად იყავით ეხლა. აუ, მაგარი საყვარლობაა ეს თამაშები. ვის გინდა თამაშის კონტენტი დავიწყოთ მე და მარიამა. ერთმანეთთან რომ ვიყომაროთ. მეგობრებო, 26000 ავედით? აუ, ნახე, ანუ ვაფშე არ ვაინტერესებ მგონი ხალხს. კარგი, მარიამ, ჩუმად იყავი ეხა ორ წუთს თუ შეიძლება. წავიდე. აი, კიდევ შეურაცხყოფას ვაყენებს, ბავშვებო, ხედავთ. რა შეურაცხყოფას ვაყენებ, აი რა უნდა ეხა ჩემ კაცო. მეგობრებო, 26000 ფოლოვერზე უნდა ავიდეთ ახლა და გავაგრძელებთ აი ასეთ თამაშებს და თან ვიღადავთ. ქისო, ყველა ქისო მიწერს რა. მე 18000 ფოლოვერი რატომ ყავს მაგას ვერ ხვდები და შეზიდავდე ვიდეო. 26000 25000. მოიცა ეხა ამ წამს ეს მეჩვენება თუ ეს იქსები რო არის, ანუ ბევრჯერ წერენ. რა? ანუ 700 დაწერეს აკოცეო. ანუ ქის რას ნიშნავს? არის ხო? არა. ხო მე რა ვიცი, რაღაც ინგლისური სიტყვაა და ვერ ვიგებ. კარგად, არ. ინგლისურ სიტყვებს არ მესმის ინგლისური სიტყვები ქართულად დაწერეთ თუ შეიძლება. ქართულად დაწერეთ, ხო, ინგლისური ჩვენ. რაღაცა ლათინურად ეიქოუსი არც ეგ არ ვიცი, ქართულად დაწერეთ, აბა. ხმამაღლა ნუ კითხულობ, გაგოგეთ კომენტარებს, რა აი, იყო. ეგეთ რაღაცები არ შეიძლება. არა, ხო, ეხლა რა გჭირს. ხო. მადლობა ჩემო ძმაკაცო დავით რაღაცეებს რომ მიგზავნი მაინც. ეგეთ რაღაცებს ნამდვილად არ მომისმინეთ. 26,000 ფოლოვერზე ავიდეთ. დაველაიქეთ იქ. აი, ქსევით follows დააწექეთ. მეგობრებო, ახლა სამწუხაროდ რა დაიც ერთხელ მოვიგე და ეხლა მეორეჯერაც ვუგებ და ხო, მოვდივარ. მოდი ერთი ვიდეო, მეგობრებო, ახლა ყველა დაელოდეთ ვიდეოს. აი კიდე მე ვარ. იმიტომ რომ ვიდეო უნდა ყველას გამოვართულ. მე შეთანხმებული ვარ, ხო იცი? არ ვთქვა თქვენთვის? უი, ნანა, ჩვენ ეს რა ქვია, ვიდეო რო გადაგვიღეს 15 წუთით ნაკლები გვქონდა სადღაც და შეთანხმებულები ვართ რომ მე და ჯალახას ვიდეოს რო გვიღეს. ხო. ვიდეო უნდა დაგვიმატოთ ერთი და იმას იმ ხო, მაგრამ იმას ჩვენზე დიდი ხანი აქვს 10-15 წუთი. უყურე 2 წუთი იმას მიწერე, გესმის? მომხედე? ｌ ლაივში ვარ, მეგობრებო, მოიცა 2 წუთი და 3x-ია მიდი? მომე, მე ვიქნები ორი მაგ. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, ეხა ორ მაგ ჩემ თავს ვითამაშები თუ რას ვაკეთებ, არ ვიცი. მაგრამ მაინც მე უნდა მოვიგო ჩემი აკაუნთით, თუ შეიძლება. რომელია? მარიამს არ გავამარჯვებ. არა. მარიამ მიწე, ბავშვები გვიყურებენ, ეგეთი რაღაცეები არ შეიძლება აქ, რა გჭირთ? რა? მე უნდა გამიმარჯვო. აი, აკოცეო და ჰა? ეგეთ რაღაც შეიძლება მეგობრებო, ჩვენ ეგეთი ერთად ვარ. აი, თავზე ვაკოცებ. რასაყვარლობა. 26,000 ფოლოვერზე ავედით? როგორ ვნახო? 1800 კაცი გვიყურებს. 25,000-ზე ვართ. მარიამ მომილოცე? გილოცა. გაიხარე. მადლობა ფოლოვისთვის 7-იანი, მადლობა ანუკი ფოლოვისთვის, მიჩიტაშვილი მადლობა ფოლოვისთვის, ტომი მადლობა ფოლოვისთვის, ბარბი მადლობა. კიდე ვინები არიან? ეს როგორ უყურო? თამო მადლობა ფოლოვისთვის. თამო. ყველას მადლობას გადახდით. მარია, აი რა იყო? მარია მადლობა ფოლოვისთვის, ანანო მარია მადლობა ფოლოვისთვის. რამდენი მაფოლოვებს ეხა? აი ცა როგორ სანდრო მადლობა, ილო მადლობა. ან ჯამში გვიყურებს. ფოფიტებმა დამაპოლოვა, ბარბარე ნინი მადლობა ფოლოვისთვის, ლიზი მარშანიშვილი მადლობა. რაო, კახი მადლობა, ბარსელონა მადლობა. ბარსელონამ დამაფოლოვა საღ. თქვენ სახელებს ვერ ვკითხო. შეშ მადლობა, მარიამი მადლობა ფოლოვისთვის, ლილი მადლობა. მარიამი ნეიმარი მადლობა ფოლოვისთვის. არა, მარტო გოგოები არიან, არა, გოგოები არ არიან ეხა. ლევანი მადლობა, ლუკა მადლობა. აი, ვინმე ბიჭმა დამაფოლოვა, თორე გამიგიზდა, ხო ხედავ, შეხედე, რანაირი სახით იყურება. ეს ბიჭებმა დამაფოლოვეთ ვიღაც. ნიკუშა მადლობა. აი, გეგა მადლობა, გუგა მადლობა. ქალები აღარ მაფოლოვებენ. კარგია. მე მეგობრებო არ დაფოლოვოთ ქალებმა. კიდე მე კიდე ვინმე მაფოლოვებენ, აბა გოგოები თუ გაიჩიტებიან, მე რა თქმა უნდა, მარიამ ხო იცი, თამარი მადლობა, ნანუკა მადლობა. მოკლედ 7 წამი დათო მადლობა მოლოვისთვის. და გამარჯვებულია ისევ მარიამ მადლობა ფოლოვისთვის, აბა წავა. წავაგე კიდე. მაგარი ვარ. კარგი, ხო, კარგი. რა უშუს. ნიკაში. არ მოდი კიდე ერთი. დადუ მადლობა ფოლოვისთვის. User 996 მადლობა ფოლოვისთვის. ჯავახ დაბადების დღე მომილოცეო რა ლამაზი დღეა. არა, არა, რა ნათელი მზეა. ელენე მადლობა, ნიკა მადლობა. გუსფეის მადლობა. რაო? ილო მადლობა. ორჯერ მოვიგე. ხომარო? კი. ანუ მადლობა, აუ რა ვიცი. აუ. მარიამ, ჩვენ ერთმანეთს აღარ ვითამაშობთ. თეკლა მადლობა ფოლოვერს. გთხოვ ერთი. კაი, რატო გინდა რომ ეს წააგო? მეგობრებო, გთხოვთ, ვინც ჩემი გულშემატკივარი ხართ, ბარბარი მადლობა მირა. მოდი იცი რა ვქნათ, მარიამს გული გავუხაროთ და ეხლა მოუგოთ ამჟამად. არა, მეგობრებო, ორჯერ მოვიგე და კიდევ მარიამთან და მარიამთან იმას ვქნათ. თითები ვაწყარ, tap to screen. მადლობა ტ ფოლოვისთვის, პროსტა ტ უბრალოდ ტ რატო ეწერა? აუ, აბა, რამდენი ეწერება, გოგო? რა? შენებს რაღაცა თითები აქვს განვითარებული ძალიან, იმიტომ რომ ბიჭო, ნახე, იმიტომ რომ ნახე 1 მილიონ ლაიქს ავიდნენ. ელენე ხორდაძე, მადლობა, ბაბი, მადლობა. ეგრე გაგრძელეთ ქალები, მაინც ხო იცი? აუ, ნახე, კომბოი დამაფარეს. მიგებს. ჯავა ხარ რა შვენ ბიჭო. დათო, მადლობა ფოლოვისთვის. აბა რა გონია, რომ ის წავაგებ ხა, აქ იმდენი ხალხი. მეტი მეგობრებო, რა იყო თან? ლიკა, მადლობა ფოლოვისთვის, ლიკა. ერთნაირად გვიყურებენ. ხო, მაგრამ რა ვიცი, აბა. ბავშვებო, აი ასე მეგობრებო. ჯავახ, მაინც ორი ტელეფონით ვარ და ერთ იმას ურტყავ, ერთ ამას. საღოძვაო. შეხარი ნამდვილი გულშემატკივარი. ორივეს გულშემატკივარი, აი რო არ გაგვყო, ხედა. ორი მარიამი, ამ წელს ვეთამაშებით სამ მარიამს. ნახეთ, ერთი აქ არის, მეორე აქ არის და მესამე აქ არის. ვაიმე რა გვეშველება ღმერთო. ნახეთ, სამი მარიამი უნდა გიხაროთ. ნანუკა, მადლობა ფოლოვისთვის. არა, ექვსი მარიამი ყავს, შეხედე, 1 2 3 4 5 1 2 3 4 5 6 7 8 მარიამი ყავს. 25200 ფოლოვერზე ავედი ამ წამს. არ მჯერა. მე 18400. აუ, რა მაგარი ხალხი ხართ, გეფიცებით ადრე. 17000 მიყავდა წეღავ შემოვედი, ამის მერე სულ უნდა გავიდე. ლაკი, ლადი გულიკი, მადლობა ნინო. ოხ, ჩემი. რაღაცა ანუ, რავი, ხო, აი ანდრია, აი 4 ვარდი შენ მარიამ. შეგიძლია ტასო. აქედან როგორ გადაუგზავნო მარიამს ვარდები, შეგიძლიათ ამიხსნათ, აი ეს რო მეორე ტელე არ მაქვს ბოდიში თუ. არა, უშავს თუ ორი ტელე არ გაქვს, ესე იგი მე უნდა გამომიგზავნო. ძალიან ბევრ რაღაცებს მიგზავნო. არა, არ ვიცი არ. ხანდახან არასდროს ექსე. მეგობრებო, რაღაცას გეტყვით ეხლა რა, გთხოვთ ჩემს გვერდზე, ანუ თუ გინდათ რომ ვიდეოები ნახოთ რაღაცეები, გთხოვთ ჩემ Facebook გვერდზე გადმოხვიდეთ, House Javaha R2, გთხოვთ ვინმე მოდერატორი თუ ხართ აპინეთ ეს ყველაფერი House Javaha R2-ზე გადმოდით, იქ დაგხვდება ჩატში შემოსვლა, იმ ჩატში რო შემოხვალთ, იმ ჩატში ვყრი ხოლმე ვიდეოებს სახლში რაც ხდება და რაც რეპორტაჟში არ გადის რა. ეს იქნება თქვენთვის ძალიან საინტერესო. ყველამ გულმოდგინედ მომისმინეთ House Javaha შეხვალთ Facebook-ზე და გადმოხვალთ ამ გვერდზე. ამ გვერდზე რო გადმოხვალთ არის ჩატი, იმ ჩატში შემოხვალთ, 500 კაცი ვართ რა. და ვყრი ხოლმე ვიდეოებს რა, ხან მე და მარიამი რაღაც რო ვაკეთებთ, ან ჩემ ფოტოებს რაღაცეებს და ვღადაობთ ხოლმე რა ერთმანეთში და ჯობია რომ შემოხვიდეთ, დამიჯერეთ ძალიან მაგარ რაღაცეებს გაიგებთ, ახლებს. 25300 ფოლოვერი, მარიამ, ვაიმე, თავს მოვიკლავ. შემთხვევით სხვა გაწავ. თითები გამეღალა, ბავშვებო, ბოლო არის, აი. ეხა იცი რა რას ვიზავთ? მადლობა ფოლოვის. ჯავახა მარიამიო? ნიტა მიყვარხარ. ბავშვები ყველა მართლია. 1800 კაცი გვიყურებს ორივეს, ანუ ჯამში რამდენი ადამიანი გვიყურებს? ჯამში მე 1900 შენ? არა, 4000 კაცი გვიყურებს ლამის რა. ვაიმე, 3600 კაცი გვიყურებს ახლა და რავი. ანუ 3600 კაცს გეუბნებით, ყველა 3600 რომ ჩვენ ჩემ ჩატში გადმოხვიდეთ, აი იდეალური იქნება მე და მარიამიც არა? რა ლამაზია შეხედეთ, აი. უყურეთ. ჰა! ნახეთ. ცოლ-ქმარი ხართო, ნახოთ. ცოლ-ქმარი. რა, რას ელოდი, რას უპასუხებდი, ნახოთ, აბა რა. მეგობრებო, House Javaha, გადმოდით Facebook გვერდზე, ვიდეო მიდევს და ნახეთ რა, ეხლა TikTok-ს რო გავთიშავ, ეგრევე ვიდეო რაც მიდევს ეგ ნახეთ და TikTok-ს ვიდეოს როგორც კი გავთიშავთ, მე და მარიამი გადავიღებთ ტრენდს, ესე ხუთი თითი როა და რო უნდა მოკეცო, ხო იცით? იცი რის ტრენდს გადაღება მინდა? მოდი ეხლა გავიდეთ ლაივიდან. ერთ წუთი ზუსტად 20 წამი დარჩა და გავიდეთ. იცი რის გადაღება მინდა? აი ტრენდი რო არის და სულ რა ქვია, ვიცი, ოღონდ ძელი ტრენდი არის, ანუ რო უნდა გაკაცო ბევრჯერ. უბრალოდ წითელი ლისტი რო გექნება და რაღაც ტრენდი რო არის და მე იცი რა ჩვენებ. ხო იცი? მარიამ, შენ ხარ დაუმარცხებელი ამ თამაში მგონი და მე არაფერი არ ვარ. კარგი, აი თქვენ 1700-ვე კაცი ხართ ჯელტმენი რომ მარიამს ამარჯვებინებთ, აი. არა, მე თვითონ გავიმარჯვე. ყველაფერში, აი, საღო თქვენ. მეგობრებო, ახლა გავალ და TikTok-ზე გადმოდით ჩემთან, დაიდება მაგარი ვიდეო. და ნახეთ. ძალიან მაგარი ვიდეო იდება და ნახეთ დააყენეთ. ზუსტად 5 წუთი დაგველოდეთ, გადავიღებთ, დავდებთ და ნახეთ ეგ ვიდეო, ძალიან რაგის გადაობა იქნება, აი ამებს დავდებთ, რომელი უფრო რაღაცა არის და თითებს ჩავწერთ. ამიტომ აბა უყურეთ ვიდეოს, წავედი ეხლა მე და გადმოდით ეხლა გვერდზე და დაიდება ვიდეო. 1700 კაცს ვერ გეუბნებით. გადმოგზავნით გვერდზე.